Горის მუნიციპალიტეტის გამგეობამ კოალიცია ქართულ ოცნებას 15 ივლისს გორის კულტურის სახლთან აქციის გამართვის ნება დართო. ამის შესახებ ქართული ოცნების გორის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა თამას შიოშვილმა განაცხადა. ქართულ ოცნებას თავდაპირველად აქციის გამართვა გორის ცენტრალურ მოედანზე სურდა, მაგრამ ქალაქის გამგეობისგან უარი მიიღო. ამის შემდეგ კოალიციამ ქალაქის ხელმძღვანელობას მეორე განცხადებით მიმართა და აქციის გამართვა კომბინატის ტერიტორიაზე კულტურის სახლთან მოითხოვა. გორის კულტურის სახლთან ქართული ოცნების აქცია 15 ივლისს 19 საათზე გაიმართება. А если ты амахида, вашкаци, эскаци. Арасодес.